vale. Nardi, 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 son ligaurita. Ω, τι μας λάβουν μαρτζούς. Άμα, άρα κόρα, άμα. Άργα, τσιού, χέρω εγώ, χαρά. Έσα, να γας σιού πριν δεύει, τώρα σούφρα. Έσε, χαρές, το πιντάν πάμε ροτσάκετες. Ρε, ας αγνίσνα, βά, και μετά τους γαμίτσε. Ας τα αγνίσνα, ο. Ω, αμ, ναι, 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 ναι. Στο βάκατσε μία αγνίσαν, καεί αν πάω, σάμπα. Άι, ρε, μάμα, αγάς χωρί, άμα. Ε, είπω, τι τώρα γίνητα. Ram deni orikira restoranshi geibobs isera akha kide sakhshi gadmovinasvet raga iqo ma ukherkhulia da ra su gavphanget dedas gamogzavnili puli tante ghas prosta ara da sakhli una gamogvesqida mak pulits ma rodare gavsis gadairewa ra me gavphangi kho me mabrale kho ra me ro gavphangi aba vin gavphanga mak ekhvetsam sanam tengis ertsvazi ar chaeria ver gamogiqvale restorani da sheli sheda shelis makatsebi da egri ara ari ma ekha ra chem dazgavis makatsebi modi amla argi ra argi ra shen beve Juan Pagueune, cabo que carete. Sadze moik. Ah, bravo, señorita. What? Ahora se me está სნელები, კაი ჯიგრები, დასახელებული. ასულაზე სუფაროა ეს მიყვარს. აი, დასახელებული. მიყვარს აკაურობა. რა მაგარი. ამეხარა რომ ამიკონს და დასახელებული. პრობლემა არა. აბა, რასვიზა ფასოს. აა, დასხი, ახლა მე მინდა კაი, ბიჭებს დაუსხი. აბა, რა მიმედი ჩამოასხი ერთი. ოჰო, შენია ეს ვინა, ხო? აი. მოდი, ბიჭებო. ამ ჩიკი. ამას მოუსვინოთ. მიდი. თქვენ გენაცვალეთ რა. აი, თქვენ გენაცვალეთ. აი ჩვენ გაგვიმარჯოს რა კაცებს გაგვიმარჯოს ჩვენ გენაცვალე ჩვენ კაცებს გაგვიმარჯოს რა აი ეგ არის ჩვენი თავარი მუღამი რა ბიჭო თავარია ჩემი მედიკო ჩემი ცოლი საბერდეს იყოს კარგა და ფუშოულობდეს და აგზავნიზე და სუფრა და პურბარელი და ჩიტიზე არ მოგვაქვს ჩვენ გენაცვალე ვასკა იგარი ხარ ვასო აბარა გენაცვალე კაცებს გაგვიმარჯოს ხაო კაცებს არაჩეულებრივი გაგვიმარჯოს ჩვენ კაცობას გაგვიმარჯოს არაჩეულებრივი კაცი ხარ კაცები ვარ ბიჭო და კაცურად ვიყო საერთოდ არ გეტყობ არა ცოლი გაშებული ჩვენ გენაცვალე აბარა ისე რა მაინტერესებს ხაო მედიკო შენ გაუშვი საბერდეს ა მედიკო შენ გაუშვი საბერდეს არა ბიჭო იაზოლმა მოიტაცა. აუჩე. შემელი. რაენა. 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 კიჟე. აბა ამღა მამა შენ არ გვინდა. ბიჭო. 1 2 3. ვახო სად არის? ბიჭო. აუ ახო სად არის? ვახო მაგრა გაიქაჩაც მაო ჩვენ აღარ ვკადრულობს. აბა. დასქია მაგრა გაიქაჩა. ბიჭო მაგან ხო ცოლი კანადაში გაუშვა და ა ანა გამდენიცი დედას დაუზვანო ვამბობდი რა არ გინდა ხალო ათენი წადი კანადაში უფრო გარ ხიქნებ გადავიყვანო უფრო გარდა მიქნები არ დამიჯერა და მე ა მოდი მოდი ბიჭებო დავცხოთ კიდე ერთი და დავაიო დავაიო მე მინდა ჩემო ძმაო კაცები სადაც დავლიო ძმაო კაცები სადაც ელო მინდა რომ დავლიო ეაცვალე ვაშკაცი კაცების კაციანი ბიჭო ყველაფერი ოჯახში არის კაცი ძმაო კაციანი ბურჯი კაცი არის მთავარი ოჯახში და როგორც კაცი იტყვის ხო ისე უნდა იყოს ხო დედარე ძმა რა მგონი მოიცა ერთი ძამი მოიცა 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 არ გავგონებს შე მოიცა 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 და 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 არ დაგინა არ დაგინა არ დაგინა რაკე რაკე გამოდი მე რა მოდი აბა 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 მოიყო შე აბა კაჩობი ჰე ხო დედი, როგორ არის? დიმა, დიმა. როგორ ხარ დედიკო, როგორ? კარგა დედი, შეგეხუტურე. შენ როგორ ხარ, ჩემო? კარგა დედა, მე რა მიჭირს? როგორ არის მამიკო, რა შეება, ხო ხარ ჭკვიანი? დიმა, კარგად ვარ დედა. სხვათაშორის მამიკო საერთოდ აღარ სვამს, როი წოდე. გასნეუბნე. კი, მე საერთოდ აღარ ვტრისტავობ დედ ბემვეთი. მაგარი გამოსწორებული ვიარ დედა, მოდი. დედა, დიმა, როგორ მიყვარ ხარ დედიკო, ასეთ კარგ რაღაცებს, როცა მეუბნები ხოლმე? აა, მე წაა მიყვარ ხარ. მითხარი ახლა საქმეზე გადა გიდეთ. ის მე. ის ფული რო გამოგიგზავნეთ, ბინა რო უნდა გამოგესყიდათ. რაკენით გამოიყიდეთ ბინა? რა უნდა გვექნადე? ბინა უნდა გამოგესყიდათ. ხო, კი, კი, გამოვისყიდეთ და ყველაფერი კარგად არის. ქართვალე გამოსყიდუ, რაღაც ფორმალობები დარჩა, დე, რაღაც ხელის მოწერა, საბუთების გაცვლა, რაღაც ფულის გადახდა, ელემენტარული, დე, და. ბოლოს რა თქვი? ფულის გადახდა, დე. რა ფულის გადახდა, ბიჭო, მაგის ფული, ხო გამოგიგზავნეთ. ხო, მერე? მერე რა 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 უქენ? არ გამოისყიდეთ სახლი მაგ ფულით? დე.
კახელი რო სახს ვერ გამაისყიდის ეგ ანეკდოტი იცი? ძალიან მაგარია დე, ძალიან სასაცილოა, მამას მაგასმა მოყვა ორი წუთის წინ გადავბრუნდი ციცილი. ვინ მოყვა ბიჭორ? მამას მაგასმა. ორი წუთის წინო? ო, რა, რა. ანუ ახლა მამაშენის ლოთი ძმაკაცები მანდარიან და სვამენ, ხო? ხო, კი, აქ ნუ არა დე, რას ლაპარაკო დე, შეთავს ვიცავ. კაი, არიჭეს დე, დაგირეკავ ცოტა ხანს. აი მე დიმა ფეხით. დე, არიჭეს, შეთავს ვიცავ დე, ცოტა ხანს დაგირეკავ. ფეხით ჩამოვალიცო დე. დაგი დიმა, რა არის ბიჭო, რა დროს ისე ხომ ეს? რა, ეხო ეცები რა, ნუ ისე გააკეთე რა ეს. ბიჭები, ხეი, მოკლე რა დროს ისე ხომ ტელეფონი დაღება რა. აი რა. აა, ხო რა საქმე რა. ბოდი რა. ერთ საფეხბურთოს მე გეტყვით ხა. დავაიგო ციკმიდი გლიჯე. არ დაჭი, არ დაჭი, ვასო, არ დაჭი, იმიტომ რომ მე მინდა შენი საფეხბურთო დავლიო ჩემ მეგობარო. ბოდი ბიჭებო, ვასოს გაუმარჯოს. ფეხბურთობა უსურო, დიდებული ადამიანია, დიდებული ადამიანი. არაფერი ამას არ აკლია, ჭამა ამას არ აკლია, სმა ამას არ აკლია, ჩაცმა დახურვა სახლი გინდა, ცოლი იქეთ, საზღვარგარეთ და აჰ, და დაწყობილი ცხოვრება. აი ბრო, გავწითი რა, გოცირა. შემოგემიროს, ეგ აგიმარჯოს, იგარი ხარავა? გავმაგავწით. წარმატებები, მინდა წარმატებები. აგიმარჯოს ვასკა. თქვენ თეთრად გაგიმარჯოს. აბა, თქვენ გენაც ვარ, თქვენი ჯერი. ესე ვასკა, შენ უნდა დაბადებულიყავი ძმაო ირანში. ირანში რატო უნდა დაბადებულიყავი? მილიარდელი იქნებოდი. რასაო? რატო? წარმოიდგინე ხა 12 ცოლი გეყოლებოდა საზღვარგარეთ გაშვებული. ფული არ მოგაკლდებოდა. აი ჩაიჭა. აი მანდ. ბას. ვირა ერთი ჩველებურად ჩავახუჭიჭო თქვენ რო გიყვარს რა. დიდი ბიჭო, აბარა, აბარა ბიჭო. შერა სერჩო დიჯი ბგირო. მაგდუმნი დვერ გამიერები. მაგდუმნი თუნა დაბერიდა. ზოთ დედარეკავს მა, მოიცა ერთი წამი დედარეკავს მა. მოიცა, მოიცა. მიდი გითხრა. მედიკო დაგირეკავ ერთი წუთი რა, ერთი წუთი დაგირეკავ. ძირელი ბასანოშგები. მოიცა, მოიცა, ახლა რეკავ ზედა ეხა და ეხა უეჭველ უნდა ხო? ხო. ხო დე, ხო დე. რატო მითიშავთ გამაგებინეთ? აკაო არ დე, რა შვები? რა შვები კი არა, რატო მითიშავთ ტელეფონს გამაგებინეთ ადამიანებო? არა დე, საერთოდ არ გამიჩ გისმე, გისმე, როგორ ახარ დე, ვეღარ გესა. ბიჭო, რა როგორ ავა, რა ხდება გამაგებინე, რატოა სუფრა გაშლილი? რავი დე, ისა мама გეტყვის, мам, მა, მოდი, მოდი ჩემო კრიატო. გამალაპარაკე ეგ ვაშბატონი. ეხა ეგეტყვის, მა, მა, რატოა სუფრა გაშლილიო დედა? ესა რა ქვია? ხო, რატო გისმე, რატო? სუფრაა რა? საკურთხი გავაკეთეთ, კაცო. რა საკურთხი გავაკეთეთ? ბიჭო, წესიერად მითხარი, რატოა სუფრა გაშლილი? ლოთობ ხო? მედიკო. სულები შეწუხდებია, რა რა საუბრობ? ხო, ნე, მართლა უღერყულია, მოგეთა. ნორმალურად ამიხსენით ადამიანებო, რატოა სუფრა გაშლილი, რატო? აი, ხო, შენ დაბადების დღეარი ხა, რა? შენ დაბადების დღეა? მილოცავ დე, რა დაბადებია? ბიჭო, სამი თვის წინ მქონდა მე დაბადების დღე. სამი თვის წინ მქონდა დაბადების დღე და დღეს აღნიშნავთ. ხალო, როცა გამოგვიგზავნე ფული, მაშინ აღნიშნე შენ დაბადების დღე. არა, არის მართალი, მა. აი, მე არ ვიცი რას გიზამ, ჩამოვა. ხო, ხო, რაცა დე, რა ვიცი. დიმას მიეცი ტელეფონი. დიმა გიჭირავს დე, როგორ ახარ დე? ხო, კარგად, კარგად, მითხარი, ახლა დიმა გულზე ხელი დაიდე და მითხარი, სვამს თუ არა მამაშენი? დე, მიშა რო იყო ახლა ათენში შეხვედრაზე, იყავი შენც მან? ვაი მე, თემა ნუ დაგაგაჭაო. არაფერი დე, არ სვამს მამას, საერთოდ არ სვამს დე, შენ დავსვიცავ, აი ნახე რა. აბა დამიფიცე. გოგო, აჰა. რავი, შენ დავსვიცავ არ დე? აჰა. არო არ სვამს. ო, შენ თავს ვიცავარ თუ სვამდეს? აბა მანქანა დაიფიცე. ახლა ორი ჭიკა ძალია დე, ახლა აი, რა გეხვეწები, რაღაც ელემენტარულებზე კუდებს, ნუ გამოვაბა, გეხვეწები რა. მართლა არ არის საჭირო და საერთოდ ინტერნეტი ძალიან ჭედავს დე, ეთყობა რო არ გადაგვიხდია. მე ჩამოვალ ქვენ საჭირო თმა. აი, ნახე დე, გაშეშებული ვარ ფაქტიურად. რა ინტერნეტი ჭედავს? ხო, მე რამდენი თუ დაგაჭედოს? მე მიგო, მე ფული ხო გამოგიგზავნეთ. ნახე, ნახე, მამას მაგასების როგორ ჭედავს, ნახე დე, ვაჟე გაშეშებულია დე ყველაფერი. მართლა არის მიგეხო ჩემი? ჭედავს, ჭედავს. ვაიმე, ჩამოვალ მეთქი, მანდ ფეხით წამოვალე. თქვენ ვინ ახართ საერთოდ? რა იყო დაფარეთ? ხო შეგიძლიათ რომ ნახევარი მაინც დაფაროთ, გაგიყიდით ამ სახლს. დაკლებით წერის განაშე. ეს კაცი ვინ არის ახლა? გაჭედილები, გაჭედილები. კაცი რო შემოვიდა, ვინ არის? ვირუსია, ვირუსი, კაცო, ვირუსია. 1300. გაჭედი, გადი, რა, ახლა გაჭედი. აი, გონდი, ფეხით გონდი.